38 წლის ოლექსი იუკოვი საბრძოლო ხელოვნების ინსტრუქტორია. Თუმცა ახლა სამშობლოში იმ მოხალისეთა გუნდს ხელმძღვანელობს, რომლებიც გარდაცვლილთა ცხედრებს ეძებენ და ხშირად მხოლოდ მათ ნაწილებს პოულობენ. Აქ კარგი და ცუდი დღეები არ არსებობს, ამბობენ. Ყოველ დღე მძიმეა ის დღეებიც, როცა ცხედრებს ეძებენ და ვერ პოულობენ და ისინიც, როდესაც მათ პოულობენ. Мძიმე დღეებს ომში დაღუპულთა და დაკარგულთა ოჯახის წევრების სატელეფონო ზარები კიდევ უფრო ამძიმებს. Ყველაზე ხშირად მოხალისეებს მშობლები ურეკავენ და გარდაცვლილი შვილების ცხედრების დაბრუნებას სთხოვენ. Მათ სავარაუდო ადგილსამყოფელსაც ეუბნებიან. Არ ვიცი სხვაგან სად დავლეკო, ვის მიუმართო. Დამეხმარეთ, გთხოვთ თუ შეგიძლიათ დამეხმარეთ. Მითხრეს, რომ ბომბი ესროლეს მის ქვედანაყოფს და დაჭრილები გამოიყვანეს, თუმცა ვინც ვერ გადარჩა დატოვეს. Თქვენი შვილი ვერ გადარჩაო, მითხრეს. Ჩემი შვილი იქ დატოვეს. Людмила, дивіться, бувайте. Ხალბატონო, ჩვენი თვალით გვაქვს ნანახი რამდენად რთულია დაჭრილებისა და გარდაცვლილების გამოყვანა. Არის მომენტები, როდესაც უბრალოდ ეს შეუძლებელია. Ვერ მოგყვავს და დატოვება გვიწევს. Ეს ჩვენთვისაც ურთულესი გადაწყვეტილებაა. Вывозят и выносят як можуть. Давайте не будем зараз, ну, горячитись, да? Ამ ადგილას 11 რუსი ჯარისკაცის ცხედარი იპოვეს და ასევე იპოვეს ერთი ფეხი. Ამბობენ, რომ ის სავარაუდოდ უკრაინელ ჯარისკაცს ეკუთვნოდა, ის ფეხსაც მელიეცვა, რომელიც უკრაინელ ჯარისკაცებს აცვიათო. Ბოლო ორი წლის განმავლობაში ოლექსის გუნდმა 1000-ზე მეტი ცხედარი იპოვა და გადაასვენა, მათგან 600-მდე რუსი აღმოჩნდა. რუსების ცხედრებს იმ სატვირთო მანქანებში ინახავენ, რომლებსაც მაცივარი აქვთ. იმ იმედით, რომ მათ უკრაინელი ჯარისკაცების ცხედრებში გაცვლიან. И кожен у кожного з нас є свої скелети у шах. Гардацвлилებს პატივისცემით უნდა მოვეპყროთ. Ჩვენ არ ვებრძვით მკვდრებს. Როდესაც მტერი კვდება, ჩვენ არ ვსარგებლობთ იმით, რომ მათთვის რაიმე დაშავება შეგვიძლია. Ეს არ იქნებოდა ადამიანური. Обережно. Артур. Ამ ორი წლის განმავლობაში ცხედრების ძიების ერთი დღე ოლექსისთვის განსაკუთრებით რთული აღმოჩნდა. ჯარისკაცის დედამ და ძმამ დაურეგეს უთხრეს, რომ 27 წლის საშას ეძებდნენ, საშას, რომელიც სპორტსმენი იყო ომამდე. მისი ქვედანაყოფის წევრებმა თქვეს, რომ საშა ძლიერი დაბომბვის დროს დაიღუპა და ვერ შეძლეს მისი წამოყვანა, თუმცა ერთ-ერთი შენობის სარდაფში გადამალეს. ოლექსი და მისი გუნდი საშას ცხედრის მოსაძებნად წავიდა. როდესაც სარდაფში ჩავიდნენ, ოლექსი ნაღმზე დადგა ფეხი და ნაღმით აფეთქდა. ოლექსი თვალი დაკარგა. საავადმყოფოდან გამოწერიდან მალევე კი იგივე ადგილზე დაბრუნდნენ და საშას ცხედრის ძებნა გააგრძელეს. Я говорю, слухай, საღამოს 7 საათი ხდებოდა. უკვე ბნელოდა და ფარნებით მუშაობდით. Პატარა ნაცრისფერი კრუნტი შევამჩნიეთ, ჩვენთან ახლოს დარბოდა. ჩემთან მოდიოდა და შემდეგ ერთი და იგივე მიმართულებით მიდიოდა. ეს რამდენჯერმე გამოიმეორა. ამ საქციელმა დაგვაეჭვა და მას გავყევით. სწორედ იქ დავიწყეთ 9 და მალევე საშას ცხედარი ვიპოვეთ. Показати, де він, де він лежить, щоб знайшли додому хоче. Додому мати жде, брат жде. მოხალისეები, რომლებიც ომში დაღუპულთა ცხედრებს ეძებენ, ამბობენ, რომ მათთვის მნიშვნელოვანია თითოეულმა ჯარისკაცმა იცოდეს, რომ რაც არ უნდა მოხდეს, მათ მარტო არ დატოვებენ. მანამ მოძებნიან, სანამ არ იპოვიან და სახლებში არ დააბრუნებენ.